დღეს ჩვენ გვაერთიანებს ჩვენი შვილების კეთილდღეობა და მომავალი. მე როგორც პირველი ლედი უპირველესად და უმთავრესად ვსაუბრობ როგორც 4 შვილის დედა. ეს განცხადება ყაველაშვილის ცოლმა თამარ ბაგრატიონმა ამერიკაში გლობალურ სამიტზე მიმართვისას ცოტა ხნის წინ გააკეთა. პარალელურად დღეს ელენე ხოშტარიას 4 შვილის დედა სკალაძის ბანერზე გაკეთებული წარწერის გამო წელიწად ნახევრიანი პატიმრობა მიუსაჯეს. სასაცილოდაც არ მყოფნის ივანიშვილს რომ გონია დამსაჯა, ჩემს 4 შვილს რუსის მოწყალება არ სჭირდება. ეს იყო დღის ბოლოს ელენე ხოშტარიას პასუხი ქართული ოცნებისთვის. საქართველოში პენსია ადამიანისთვის საჭირო მინიმალური ხარჯების მხოლოდ 22%-ს ფარავს. კვლევას ევრონიუსის HR კომპანია აქვეყნებს. მონაცემები 2025 წლის ოქტომბრის მდგომარეობას ასახავს. კვლევაში მონაწილე 39 ქვეყანას შორის საქართველოში პენსია ყველაზე ნაკლებად ერგება ცხოვრების ხარჯებს. ბათუმში ხელნაკეთი სამკაულების, ბიჟუტერიისა და ვერცხლის მაღაზია გაქურდეს. მთავარს მაღაზიის მეპატრონე უყვება, რომ წაღებულია 10,000 ლარზე მეტი ღირებულების ვერცხლის სამკაული და 550 ლარი სალაროდან. შემთხვევა გვიან ღამით ინასარიძის ქუჩაზე მოხდა. მომხდარზე გამოძიება ქურდობის მუხლით მიმდინარეობს. ისრაელის თავდაცვის ძალებმა სამხრეთ ლიბანში 8 ტერორისტი მოკლა და მათი მიწისქვეშა საცავი გაანადგურა, სადაც იარაღი ინახებოდა. შახტაში აღმოჩენილი ათობით ერთეული იარაღი, მათ შორის ტანკსაწინააღმდეგო რაკეტები, კალაშნიკოვის ტიპის ავტომატები, ტყვიამფრქვევები და ხელყუმბარები, ნათქვამია გავრცელებულ განცხადებაში.